საინტერესო ის არის, რომ თქვათ, სარტრი და კამიუ თუ ჩვენ ეგზისტენციალურ კრიზისს გვაჩვენებენ ინტელექტუალების თვალით, ხო? ანუ ადამიანების თვალით, რომლებსაც არ აქვთ, თქვათ, მაინცამაინც არა, რომელთაც არ აქვთ კაპიტალი დაგროვებული, თქვათ, ეს მიქელანჯელო ანტონიონი ჩვენ კრიზისს გვაჩვენებს ბურჟუების პერსპექტივაში და თენი მისი ტეტრალოგია, ღამე დაბნენება, წითელი უდაბნო მიემართება იმას, თუ როგორი გათიშულობა არის ამ ტიპის ურთიერთობებში. ეგზისტენციალური კრიზისის შემდგომ, როდესაც ციცარიენე არის გადაფარული, როდესაც ციცარიენე ვერ არის ამოსებული რაღაც შინაარსებით და რა ტიპის კრიზისებს იწვევს. და ეს არის ერთ-ერთი, რაც მთავარი არის ანტონიონისთან, არის ის, რომ ადამიანები ადამიანებს მუდმივად იყენებენ. ანუ ადამიანი არის მუდმივად საშუალება, არა მიზანი, არა მეგობარი, არამედ საშუალება, რომელიც გარკვეული მდგომარეობის შენარჩუნებას ან მიღებისთვის უნდა გამოიყენო. აი დაახლოებით ისე, როგორც ვერხოვენსკი იყენებს კირიოლს. დაახლოებით ასე. ან როგორც თქვათ, ალიოშა კარამაზოვი, როგორც თქვათ, თავად მიშკინს იყენებენ იდიოტის სხვადასხვა გმირები, ხო? როგორც თავად მიშკინს იყენებს თქვათ ნასტასია ფინიკოვნა. ამდენად აი ხელოვნებაში არსებული ეგზისტენციალისტური ხედვა, რომელიც ერთი მხრივ უიმედობას გაჩვენებს, მაგრამ მეორე მხრივ კი არ გაჩვევს ამ უიმედობას, არამედ პირიქით ამბოხის პერსპექტივისგან გიბიძგებს, არის რაღაცნაირად თითქოს იმის საფუძველი, იმ თენი იდეებისა და ხედვების საფუძველი, რომელზეც წერენ კამიუ და სარტრი, რომელზეც წერს თქვა ჰაიდეგერი. ჰაიდეგერი ახსენებს დეფიციენტურ მოდუსს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ეგზისტენციალური აზრისთვის, იმიტომ რომ ჰაიდეგერის მიხედვით ადამიანი როგორც კი სამყაროში არსებობას იწყებს, როგორც კი თავის სამყაროს პროექტს ქმნის, ეს სამყაროს პროექტი არის განსაზრული და დამოკიდებული მუდმივად დეფიციენტური მოდუსს, ან მუდმივ დანაკლისის განცდაში ცხოვრობს შენ. და ეს დანაკლისი ჰაიდეგერთან არის ონტოლოგიური, შინაგანი, ორგანული, ის რაც შენ მხოლოდ იდეებთან ჭიდილში უნდა გადაფარო. და სამომხმარებელ საზოგადოებაში კიდე ეს დანაკლისი ვლინდება იმაში, რომ შენ გინდა, რომ ეს დანაკლისი მუდმივად რაღაცების ფლობაში გამოავლინო და ფლობა მუდმივად ყოფნა ჩაყალიბოს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ როგორ ერთი მხრივ არის ფლობა, რომელიც ნივთების დაუფლებას და გამრავლებას მიემართება და მეორე მხრივ არის ყოფნა, რომელიც ადამიანებთან და გარემოსთან, სამყაროსთან რაღაც ბუნებრივ პირველად კავშირში დგინდება. და აი ეს ალბათ ეს ეგზისტენციალიზმიც ხელოვნებაში გვაჩვენებს იმას, რომ რას უშვება ადამიანს ფლობა, ფლობის მიდევნა და მეორე მხრივ როგორ შეიძლება ეს ფლობისგან მიდევნულობა აი ამ ხაში მიმართულება შეიცვალოს ყოფნის პერსპექტივით, იმით რომ შენ ეს კვიეტიზმი და უმედობა და უმოქმედობა შეცვალო მოქმედების და ასე ვთქვათ, ნების ოპტიმიზმის კატეგორიებით.